დილა მშვიდობისა ქართველებო, კაცებო, ვაკურთხოთ ქალაქი. ვადიდოთ უფალი, დიდება უფალს. ქუთაისი, ჩვენი ბაღის კიდე, ცენტრალური ბაღი. ცენტრალური მოედანი, ჩვენი ფანტანი, ჩვენი ტაძარი. წავიკითხავ ფსალმუნებს. მერე გოდებაც წავუკითხოთ მთავრობას. დიდება უფალს. თქვენ აგერ ემიგრანტებო ცოტა ქალაქს დააკვირდით და ვინ არიან ჩვენი ხალხი და რას დავემსგავსეთ, უყურეთ აგერ როგორი წახდენილები ვართ. და თქვენ მაქეთ ივარგოთ, იქნება ქალი ქალს რო გავდეს და კაცი კაცს. ნუ წაახდინეთ ქვეყანა სიბილწით. ბოზებს კი ნუ ემსგავსებით, წმინდანებს დაემსგავსეთ. ბოზებს კი ნუ ემსგავსებით. და თქვენ კაცებო, კაცებიდან აიღეთ მაგალითები და წმინდანებიდან. და კაცობაზე ნუ ლაპარაკობთ. შვილები რო გყავთ, შიშვლები ქუჩაში გამოყრილი და კაცობაზე ნუ ლაპარაკობთ აქ. არ გაქვთ თქვენ კაცობის ლაპარაკ ამოღება. ოხრად ჩაგყვეთ ქეიფები ყველასი. რო ვერ გაზღათ თქვენი მუცელი. ჭამასმით, ხორობით. ქუთაისში საღამოს ადგილი არ არის რესტორანში. რა გაქეიფებთ თქვენ დედამოტყნულებო? რა გაქეიფებთ თქვენ დედამოტყნულებო? ჩვენი შვილები ჭიმგადმოყრილები დადიან. ჩვენი დედები ეშმაკებს დაემსგავსენ, შარვლები აცვიათ. მარტო დაცემული ანგელოზები არიან შარვლებში, თუ დააკვირდებით კარგად. დაფიქრდით აბა? როგორ ხარ მეგობარო? კარგათა ვარ, კარგათა ვარ, მადლობა უფალს. ვადიდოთ უფალი. მერე გოდება ვთქვათ მთავრობაზე, დიდება უფალს. დავიწყოთ პირველი ფსალმუნით. თქვენ გაპარცულო ღდვლებო, თქვენს გამოა ქვეყანა მისანა დღეში, როგორც წინა საუკუნეში კედელთან მიაყენენ და თქვენი სისხლი ძაღლები ლოკავდა, ისე ალოკავენ დღესაც თქვენ სისხლს ძაღლები, იმიტომ რომ უღმერთობას ჩადიხარ თქვენ. თქვენს გამოა ჩვენი შვილები, შიშვლები რო დადიან და ჭიმგადმოყრილები, თქვენ ძაღლის შვილებო მიატოვეთ უფალი და იმიტომ. გაიხედეთ ქალაქში რატო არ გამოდიხართ, რატო არ იღებთ ხმას, არ გებრალებათ შვილები? მაგრამ ფული არ ჩიეთ და შიშვლები რო წადგებით უფალთან და ყბერებს რო ვერ დაინახავთ თქვენი ღიპების გამო საკუთარს, მერე ნახეთ რა მოგივიდებთ. ყველაფერზე გაგებიებთ უფალი პასუხს. სულ წახდენილებო. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა, უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და სასჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსისა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ასე დაგემართებათ არამზადებო. ამისთვის არა აღდგენ უღმერთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ამინ. წარწყმინდე ღმერთო ყველა უღმერთო გზა. ყველა ღიპიანი კაცი მატლებად უქცია მუცლები დამპლებს. არ გაზღა მათი მუცელი ღორობით. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალი აღდგეს ჩემზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა. არ არს ცხოვრება იმისი ღვთისა მიერ მისისა. ხოლო შენ უფალო მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღავთ ყავ და შეესმა ჩემი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვიძე, რამე თუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა,. რომელთა იგი გარემომიცვეს მე. აღდე უფალო, მასხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი მემტერნეს მე ამაო. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ. ამინ. უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალჟამიერ. ვთქვათ მეექვსე ფსალმუნი. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე, მიწყალე მე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, განმკურნე მე უფალო, რამე თუ შემიწრუნდე ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწწუნდა ფრიად. და შენ უფალო ვიდრე მდის. მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩემი, მასხოვნე მე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი მე სულ თქუმითა ჩემითა, დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩემი, განვკაფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა. განმეშორენი ჩემგან ყოველი მოქმედი უჯილოებისანი. რამე თუ შეესმა უფალს ხმაი კირილისა ჩემისაი, ისმინა უფალან ვედრებისა ჩემისაი, უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა. სხვენოდენ და შეწრწუნდეთ ყოველი მტერნი ჩემნი, მართლუკუნ იქცეთ და სხვენოდინ ფრიად და მსთუად. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალჟამიერ. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა. პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე მე ცანი ქმნულნი თითითა შენთანი, თოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი. რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მიხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზსა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისსა, ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი და ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველთა ქვეყანასა ზედა. ამინ. უფალო, გადმოგხედე, გვაპატიე და გვამსგავსე კაცებს, რაც დავემსგავსე, წახთენილები დავდივართ, კაცი კაცს არ გავს, ქარზე რა ვილაპარაკო, კაცი აღარ დარჩა ქვეყანაში. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. თქვა ძმებო და დებო, მე-12 ფსალმუნი. ვიდრე მდის უფალო, დამივიწყებ მე სრულიად, ვიდრე მდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან, ვიდრე ვისთვის დავიხსენ ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრე მდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო, განანათრენ თვალნი ჩემნი, ნუ უკუე დავიძინო მე სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩემან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ, შე თუ ვიზრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესვავ, იხარებდეს გული ჩემი მაცხოვრებითა შენითა, ვუგალობდე უფალსა, კეთილმსაყოფელსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისა მაღლისასა. არა გიქნა თქვენ უფალმა ღმერთის რო არ გწამ. თქვენთისთვის არის დამპლევო მე-13 ფსალმუნი, ჩემთვისაც. მეც კაი არა მზადა ვარ, მაგრამ თქვენ მაინც გჯობივართ. თქვენ მაინც გამოვდივარ და არა ვარ თქვენსავით დადედლებული. თქვა უგუნურმა, უგუნურები ხართ ყველა. ქეიფში რო ატარებთ დროს, ღორებო. ღორებად იქცევით, ღორის ნაჭამი, იცოდეთ ეგი თქვენ, ეგი წმინდანების ნათქვამია. თქვა უგუნურმან გულსა შინა თვისა, არ არს ღმერთი, განირუყნნეს და ბილწი იქმნენ იგინი უსჯულოებითა. ფუ თქვენი. არავინ არს რომელმანცა ქმნა სიტყვობაი. უფალმან ზეცის მოხედნა ყოველთა ზედა ძეთა კაცთასა ხილვად. იყოს თუ ვინმე გულისხმისმყოფელ, ანუ გამომეძებელ ღმრთისა, ყოველთავე მიაქციეს ერთბამათ და უხმარ იქმნეს. არავინ არს რომელმანცა ქმნა სიტყვობაი. არავინ არს მიერთადმდე. არა გულისხმაყონ ყოველთა, რომელი იქმნან უსჯულოებასა, რომელი შესჭამენერსა ჩემსა საჭმლებ პურებ, უფალსა არა ხადეს. მուն შეეშინა შიში, სად არა იყო შიში, რამე თუ ღმერთი არს თესლთა შორის მართალთასა, ზრახვასა გლახაკისასა არც ხვენინ, ხოლო უფალი სასო მისა არს. ვინ მისცეს სიონით ცხოვრებაიერსა, რაჟამს მოაქციოს უფალმა ტყუეც ერისა თვისისა, იხარებდეს იაკობ და იშვებდეს საქართველო. ივერია. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშინოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდეს უბიწოს და იქ მოდის სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და მყვედრებაი მახლობელთა მისსა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს. დიდება უფალო, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას სამარადჟამოდ. იდიდოს სუფთა ხალხის სახელმა. მეფე დავითის ფსალმუნი ვთქვათ. ფსალმუნი მე-16. დიდება უფალს. მე მგონი ჯერ დრო მაქვს. დიახ. გამოდით, კაცებო და მივხედოთ ქვეყანა. აქა ვარ მე თითქმის ყოველდილა და შეუსწოროთ ხალხს, დაველაპარაკოთ. დედა გვაქვს ნატირები, ვერ უყურებთ ჩვენი შვილები, რას გვანან და გადედლებულები ვართ, ხმას ვერ ვიღებთ. შიშვლები დადიან, მალე საყვარლებს მოგვიყვანებენ არაბებს. სიკვდილს მოვიძიებთ და არავინ არ მოხლავს. გაიგეთ, ეგე ბიჭო. რა ოხრობა გჭირთ, რა ოხრობა დაგვემართ ამისანა. არ უნდა გამოვიღვიძოთ ღმერთო. რას დაგვამსგავსე, ასე რატო წაგვახდინე? ფსალმუნი მე-16. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი, გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაყურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდის პირი ჩემი საქმისა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, ამინ უფალო, დაამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაითა არა შემიბრკუმენ სვლანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა.. მკვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცევ მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე პირისაგან უხთოთასა, რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწესერა მომიცვეს მე. თვალნი მათნი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო უსწრვე მათ და დააბრკოლენ იგინი სამარადისოდ და იხსენ სული ჩემი უხთოთაგან მახვილი შენი მტერთაგან ხელთა შენთასა. უფალო მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა, გამძღე გამოჩინებასა დიდებასა შენსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადისა მრავალჟამია. ეხლა ვთქვათ 22 ფსალმუნი. უფალმან გვწყოს მე, ჩვენ უფალმა გვწყოს და არა იმაკლდეს. ადგილსა წვანვილსა მენ დამამკვიდრე მე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამომზარდა მე. მოაქცია სული ჩემი და მიძღოდა მე გზათა სიმართლისათა სახელისა მისათვის. ვიდოდი ღათუ შორის ჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმა და არგანმან შენმან ამათ ნუგეშინის ცემე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა, განაპოხე ზეცითა თავი ჩემი და სასუმელმან შენმან დამათრო მე ვითარსა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყარ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა, დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. ეხლა ვთქვათ კიდე ჩვენ გოდება ამ დამპალ მთავრობაზე და მერე ვთქვათ მაგენის სამხელად 51 ფსალმუნი. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალში, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა, და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მომეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა კობახიძისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა დავითაშვილებისა, ყველასა უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მილიონრებისა, ამინ უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, აცრილისა ღვთისა და გამყიდველისა სანთლისა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლის მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ უფალო. დაამხვე ყველა ბოროტი უფალო, რაც არის ჩვენ ქვეყანაში და მთელ დედამიწაზე. ვაპატიე უფალო. ეხლა ვთქვათ ამ დამპლებისთვის 51 . სალმონი. მაგენის ბოზისულებისთვის არის ეგი დაწერილი. ფულში რო გასვალენ სინდისიდან ამოსი. ფულში ტრაქს მიცემენ იმისანა დღეში არიან ბედლები. პატარაზე შევიდობთო და გვეყოფაო. ამისანა დამპლები არიან დღეს მთავრობაში. ყველა მე ოცნებეს დედა ვატირე მე, ყველასი. ოცნებაში გაგძვრება სული დამპლებო. დედა გეტირებათ. კი დედა კი გაქვთ უკვე ნატირი. თქვენი შვილები ბოზები დადიან და ხმას ვერ იღებთ ფულის გულის და ანათემა თქვენ ძაღლებო. თქვენთვის არის აგერ 51 ფსალმუნი ბოზებო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე სიცრუესას რახავს ენაი შენი ვითარსა მახვილი აღლესულ ყავს შენ ზაკვაი. შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა დამპლებო. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. აი ასეთი დამპლები ხართ თქვენ. ამისთვის დაგამხვას შენ ღმერთმან სრულიად აღფხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. ამინ უფალო. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან აჰა ესე რა კაცი რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლისა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. დედა გეტირებათ, როგორც მეფე დავითმა დააჭრა ქუსლები, დედას გეტირება, სულ ხალხი ჩაქოლავ თქვენ ყველას, თქვენ სულ გაყიදුლებო. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა ღმრთისასა მარადჟამს. აღგიაროთ შენ უფალო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არც წინაშე წმინდათა შენთა. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ძმებო და დებო, წავედი ახლა მე სხვა ლოცვები მაქვს კიდე საკითხავი. პაკისტანელები და არაბები სანამ ამოხვდენიან წყეულები იყავით ყველა ვინც გაეცით მაგ ბრძანებები. წყეულები იყავით ყველა, თქვენ დაამპლებო, ფულზე გაყიდულებო, ვინც არაბებს გვისახლებთ. არ გაიხაროს თქვენმა მოდგმამ სამარადისოდ, სულ გაყიდულებო, ამინ. რა ოხრობათ მინდა, ჩაკუნცხული მოფსნია ხალხი, მე აქანე თქვენ ძაღლის შვილებო. ანათემა თქვენ მოდგმას. წავედი ახლა ძმებო და დებო, ბოდიში. ეს საჭიროა ასე ალბათ. დიდება უფალს დროებით. აგერ რა. ეგენი იხმარენ მალე თქვენ ქალიშვილებს. ეგენი იქნებიან სულ მალე ჩვენზე მეტი თქვენ ბოზის თესლებო. გაყიდეთ ჩვენი ქვეყანა, რატო აძლევთ უფლებას ჩვენ ქვეყანაში შემოსვლისას ამგერს? რატო აძლევთ უფლებას საყურიანმა კაცებმა რო იარონ ჩვენთან? შეხედე რა ფერი ყურება კუდიანივით. რატო უშვებთ ჩვენთან ასეთ კუდიანებს? აფურთხებენ ჩვენ რწმენას. მინდა საყურეების გაკეთება და მიკეთიაო და რომელ ქართველს უნდა ეკეთო საყურე? ამგენს უკეთია და ამგენის ღმერთისთვის დათმობილია მაგი ყველაფერი. და ჩვენთვის მაგი სიკვდილია, თქვი არ ამზადებო. არაბებს და არაბეთში ქალს შიშველ ქალს არ უშვებენ და თქვენ ასე ფულმა რამ წაგახდინათ, რომ ყველას აძლევთ უფლებას ჩვენთან შემოსვლის. ანათემა თქვენ მოდგმას ბოზებო. დროებით.